მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ დღეს წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენების დღე აღნიშნა. საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ დღეს მირონ ლუკიის მთავარეპისკოპოსის წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენების დღე აღნიშნა. ოზურგეთის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია გაიმართა. წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედი მეოთხე საუკუნეში მოღვაწეობდა. მისი წმინდა ნაწილები იტალიის ქალაქ ბარში მისივე სახელობის ტაძარშია დასვენებული და მათ მირონისდით. წმინდა ნიკოლოზი საქართველოს ეკლესიის მფარველად მას შემდეგ ითვლება, რაც მას პატრიარქმა საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია შეავედრა. მისი ხსენების დღე ორჯერ 19 დეკემბერსა და 22 მაისს აღინიშნება. ყველას მიულოცავ ამ წმინდა დღესასწაულს, ნიკოლოზობას. ყველა ნიკოლოზს მინდა მიულოცო. პირველ რიგში ჩვენ უწმინდეს და წმინდა ნიკოლოზის ლოცვით გაძლიერებული იყოს სრულიად საქართველო. წმინდა ნიკოლოზის მალე ფარავდეთ და სულ ყველა მთელ საქართველოს, მთელ ქართულ ხალხს, მთელ ყველა ეს საქართველოს მომავალ ნიკოლოზობას გვენახოს გაერთიანებული, როგორც რწმენით, ასევე ტერიტორიულად. ამერიკის საელჩო მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში კონკურს, როგორც მედია საშუალებებისათვის, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციებისათვის აცხადებს. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ოფისში გამართული შეხვედრა, რომელიც ამერიკის საელჩო საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების თანამშრომლებმა დაგეგმეს, მიზნად დემოკრატიის კომისიის მცირე გრანტების პროგრამის 2013 წლის კონკურსის გამოცხადების დაანონსებას ემსახურებოდა. საგრანტო კონკურსში მონაწილეობის მიღება საზოგადოების ფართო სეგმენტს, არაკომერციულ, არასამთავრობო საგანმანათლებლო და მედია ორგანიზაციებს შეუძლიათ. გრანტის ხანგრძლივობა 1 წელია, მაქსიმალური ოდენობა კი 24000 ამერიკული დოლარი. წლევანდელი პრიორიტეტული თემები თანაბრად მნიშვნელოვანია. ეს არის 4 მიმართულება, ეს არის სამოქალაქო გააქტიურება, სამოქალაქო საზოგადოების ჩართვა, მედიის ხელშეწყობა, მედიის განვითარების ხელშეწყობა, ახალგაზრდობის გააქტიურება და საარჩევნო პროცესების ხელშეწყობა და განათლება ამ საარჩევნო პროცესებზე. თითო პროექტზე შესაძლოა იყოს 24000 დოლარი. ეს არის მაქსიმალური თანხა. საბუთების მიღების ბოლოვადა კიდევ არის იანვრის 21. პირველ და 2 იანვარს მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი ოზურგეთის დრამატულ თეატრში საახალწლო ღონისძიებას გამართავს. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის ოზურგეთელ პატარებს საახალწლო ღონისძიებით წელსაც გაახარებს. შარშანდელისგან განსხვავებით წელს საახალწლო შოუ დაიდგმება და ნაცვლად ზღაპრისა ბავშვები ბევრ ხალხურ თუ საესტრადო სიმღერას მოისმენენ. ასევე ფოლკლორული და სამეჯლისო ცეკვების სქერით დადგმებიან. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის საახალწლო კარნავალს საბავშვო თეატრის თანამონაწილეობით ამზადებს. წელს შოუ კონცერტი იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ მოსავლე ახალგაზრდობის სახლში შეიქმნა რამდენიმე დამატებითი წრე. ეს არის ხალხური სიმღერის, თანამედროვე ცეკვის და ხალხური ცეკვის. ეს ჩემთან დაახლოებით აი ამ წრეებში 112 ბავშვია გაერთიანებული და ყველა ბავშვი მინდა იყოს დასაქმებული და ჩართული საახალწლო კარნავალში. კარების ღია იქნება, ყველა შეუძლია მსურველ შემოვიდეს. Ну, დარბაზი 427-450-მდე მაყურებელს იტევს. ინტენსიური რეპეტიციები თეატრში 20 დეკემბრიდან დაიწყება. შოუ პროგრამას კი ოზურგეთელი პატარები 1 და 2 იანვარს იხილავს. დასწრება უფასოა. მოსაწვევების მქონე ბავშვები გასართო პროგრამასთან ერთად კბილეულითაც დასაჩუქრდებიან. გამოშვებას დედაქალაქიდან მოწოდებული ინფორმაციებით ვაგრძელებთ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ მედია ბიზნესის კვლევის შედეგები უკვე დაითო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ მომზადებული კვლევა მედიასფეროში პოლიტიკოსების მონაწილეობის უარყოფით ასპექტებს ეხება. საიაში აცხადებენ, რომ საქართველოში მედიის მიმართ პოლიტიკოსების ინტერესი ძალიან მაღალია, რასაც ერთის მხრივ შიში, მეორე მხრივ კი სარგებლობის სურვილი განაპირობებს. საიამ კვლევა ფონდ ღია საზოგადოებას საქართველოს მხარდაჭერით, პროექტის ელიტური კორუფციისა და ბიზნესზე სახელმწიფოს ეწოლის შემთხვევების გამოვლენა ფარგლებში განახორციელა. კვლევის ფარგლებში ჩვენ შევისწავლეთ რამდენიმე კონკრეტული საქმე, რომელსაც სადაც მედიის სხვადასხვა მედია საშუალებების кейსები იქნა შევსწავლილი. კვლევის მიგნებები არის ის, რომ პოლიტიკასთან კავშირი ტელევიზიების თუ სხვა მედია საშუალებების იწევს გარკვეულ უარყოფით გავლენას ამ მედია საშუალებებზე. დადგინდა, რომ პოლიტიკასთან მედია ორგანიზაციების კავშირები უარყოფით გავლენას ახდენს მედია ბიზნესზე საქართველოში. ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია გახლავთ, რომ პოლიტიკისა და მედიის დაყოფა მოხდეს ამ შემთხვევაში, ანუ არ მოხდეს მედიაში პოლიტიკოსების ჩარევა და აგრეთვე ძირითადი აქცენტი გაკეთებული
გვაქვს იმაზეც, რომ მედიამ შეძლოს დამოუკიდებელი საქმიანობა და ამასთანავე მედია მფლობელების თაობაზე ინფორმაცია იყოს გამჭვირვალე. რეგიონებში ომბუდსმენის ოფისები გაძლიერდება, აცხადებს სახალხო დამცველი უჩა ნანოაშვილი. რეგიონული ოფისების გაძლიერებისათვის სახალხო დამცველის აპარატი საერთაშორისო და დონონ ორგანიზაციებთან მართავს კონსულტაციებს. ახალი ომბუდსმენის უჩა ნანოაშვილის განცხადებით, რეგიონებში ბევრი დარღვევა ხდება, რაც სასწრაფო რეაგირება საჭიროებს. ამ ეტაპზე მე ფიქრობ და გვაქვს ინტენსიური შეხვედრები საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დონორ ორგანიზაციებთან და სწორედ მათი დახმარებით გეგმავთ უკვე კონკრეტული გეგმის მომზადებას, რომელიც იქნება მიმართული იმისკენ, რომ ეს რეგიონალური ოფისები გაძლიერდეს, როგორც ადამიანური რესურსების, ასევე მათი უფლებამოსილებების ფარგლებში. ანუ მათ უნდა ქონდეთ გაცილებით უფრო მეტი უფლებები, გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ბევრი დარღვევები რეგიონებში, არის ძალიან ბევრი საკითხები, რომელზეც არის რეაგირება და არ უნდა ხდებოდეს ყველაფრის მართვა ცენტრალიზებული სისტემით. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზ გურიის რეგიონში ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია გაგვაცნობს. მოგესალმებით, სანამ ამინდის პროგნოზს მოგახსენებდეთ, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ამბოლო დროს 21-23 დეკემბერთან დაკავშირებით უამრავი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა რეალურად კრიზისული სიტუაცია არ არის მოსალოდნელი. რაც შეეხება უშუალოდ ხვანდელი ამინდის პროგნოზს, ხოლო ზურგეთში იქნება ღრუბლიანი დღე, ჰერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 11 გრადუსი, მინიმალური კი ღამით იქნება -4 გრადუსი, იქროლებს აღმოსავლეთის გრილი და ცივი ჰაერის მასა. ლანჩხუთში ასევე მოსალოდნელი და ნაწილობრივ მზიანი დღე, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ იქნება 12 გრადუსი, მინიმალური კი მხოლოდ 5 და იქრულებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ჩოხატაურში კი ხვალისთვის ნავარაუდევი არის ნალექიანი დღე, იწვიმებს დღე-ღამის განმავლობაში, ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 14-7 გრადუსი, იქრულებს აღმოსავლეთის ცივი ჰაერის მასა. მე ხვალამდე გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ამირის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.